Parliament's თავმჯდომარემ დღეს შემაჯამებელ ბრიფინგზე პრემიერის ინიციატივასა და საქართველოში არსებულ პოლიტიკურ რეალობაზე ისაუბრა. მისი თქმით, საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელება, რომელსაც ახალი პარლამენტი შეიმუშავებს, ქვეყნის ნორმალური ფუნქციონირებისთვის აუცილებელი. Როგორც უსუფაშუმა განაცხადა, მთავარი პრობლემა 2004 წელს ძველი ხელისუფლების მიერ განხორციელებული საკონსტიტუციო ცვლილებებია, რომლის მიხედვითაც პრეზიდენტს აქვს უფლება უაპელაციოდ უმიზეზო დაითხოვოს მოქმედი მთავრობა და თუ პარლამენტმა მის მიერ შემოთავაზებული მთავრობა სამჯერ არ დაამტკიცა თავადანიშნოს. Მისი თქმით, ერთ კაცს კონსტიტუციურად ეძლევა უფლება იგნორირება გაუწიოს ხალხს და კონსტიტუციური გადატრიალება მოახდინოს. უსუფაშვილი ამას დაუშვებლად მიიჩნევს და საკონსტიტუციო ცვლილებების აუცილებლობაზე საუბრობს. Ეს შეეხება კონსტიტუციის იმ პუნქტს, რომლის მეშვეობითაც პრეზიდენტს აქვს უფლება ნებისმიერ მომენტში უაპელაციოდ, უმიზეზოდ, იმიტომ რომ მას ეს ასე უნდა, დაითხოვოს მოქმედი მთავრობა და შემდგომ თუ პარლამენტმა მის მიერ შემოთავაზებული მთავრობა სამჯერ არ დაამტკიცა, მაშინ მან თავად დანიშნოს ის მისი მთავრობა და მთელი აღმასრულებელი ხელისუფლება, ასე ვთქვათ, დაიბრუნოს უკან. ეს ნიშნავს იმას, რომ ერთკაც პრეზიდენტს კონსტიტუციურად ეძლევა უფლება იგნორირება გაუკეთოს მოსახლეობის ნებას, რომელიც პერიოდეთვის წინ იყო გამოხატული და ამ გზით პრაქტიკულად კონსტიტუციური გადატრიალება მოახდინოს. და ვერც ის მთავრობა იქნებოდა იმ დაახლოებით 25 დღის განმავლობაში გულზე ხელდაკრეფილი, სანამ მას სახლში გაუშვებდნენ. ამასობაში ამ საშუალებას, რომ თვეების განმავლობაში ერთპიროვნულად შექმნილი მთავრობით ემართა ქვეყანა პრეზიდენტს, ამ საშუალებას მას აძლევდა კონსტიტუციის ის პუნქტი, რომელიც პარლამენტის დათხოვნას კრძალავს პირველი 6 თვის განმავლობაში. ეს თითქოს პარლამენტის დამცავი მექანიზმია, მაგრამ აი მახინჯი კონსტიტუციიდან გამომდინარე სინამდვილეში ეს გამოდიოდა და გამოდის პრეზიდენტის ხელშემწყობი მექანიზმი. იმიტომ რომ პარლამენტს ვერ ვითხოვ, ამიტომ არჩევნებს ვერ ვატარებ, ამიტომ ჯერ ხალხს ვერაფერს ვერ ვეკითხები და ამიტომ მართავს ქვეყანას ის მთავრობა, რომელიც მე გადავწყვიტე რომ უნდა მართოს. ამასობაში ამ მოდელით ის რიგარეში არჩევნების, რომელიც შესაძლოა აპრილ-მაისში გამართულიყო, უნდა ჩატარებულიყო იმ ახალი მთავრობის პირობებში. აი ამ უსკრულის პირას მივიდა პოლიტიკური პროცესი კონსტიტუციის და იმ ახინჯი სისტემიდან გამომდინარე. აი ამ მომენტში გადაწყვიტა კოალიციის ლიდერმა, კოალიციამ, რომ შევაჩეროთ ეს პროცესი. შევაჩეროთ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ამ ძალიან არასწორ გზაზე და შევაჩეროთ ქვეყანა და არ დაუშვათ პოლიტიკური კრიზისი.